მოგესალმებით, თქვენ უყურებთ თავისუფალ ტრიბუნას მეორე არხის პირდაპირ ეთერში. ჩვენი დღევანდელი გადაცემა ეთმობა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას და ჩვენი სტუმარი არის საქართველოს რესპუბლიკური პარტიის ხაშურის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარის მოადგილე და ხაშურის საკრებულოს ფრაქცია რესპუბლიკელების წევრი ლაშა მესხი. მოგესალმებით, ბატონო ლაშა, მადლობთ ჩვენთან სტუდიაში მობრძანებისთვის. გასულ კვირას თქვენი თანაგუნდელი თინა ხიდაშელი პარლამენტმა ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარის პოსტზე დაამტკიცა გილოსავ პირველ რიგში და თქვენი აზრით შეძლებს თუ არა ქალბატონ თინა იმ გამოწვევებთან გამკლავებას, რომ ელიც საქართველოს ევროატლანტიკურ სტრუქტურებთან ინტეგრაციის გზაზე ახლავს თავს. მოგესალმებით, მესალმე მაყურებელს. ესე იგი, ვინ-ვინ და ქალბატონი თინა ნამდვილად ალბათ ერთ-ერთი პიონერი შეიძლება ითქვას 21 საუკუნისა, ვინც არამარტო საუბრობდა, არამედ თავის ხელთ არსებული რესურსებით ყველანაირად ცდილობდა საქართველოში ჯერ თუნდაც საუბრის დონეზე ევროპული იდეის პოპულარიზაციას, ნატოს იდეის პოპულარიზაციას და დღეს მას აქვს ხმედითი ბერკეტები უკვე როგორც თანამდებობის პირს, როგორც პოლიტიკური თანამდებობის პირს ასევე, რომელსაც შეიძლება და ღრმად ვარ დარწმუნებული ცდასა დააკლებს მის ხელთ არსებული ბერკეტების გამოყენებას იმისთვის, რომ იდეა უკვე არამარტო პოპულარული გახდეს საზოგადოებისთვის, არამედ კონკრეტული ქმედითი ნაბიჯები მოყვეს მას საკანონმდებლო დონეზე. იმიტომ რომ თავარი მამოძრავებელი ძალა ქვეყნის საგარეო ორიენტაციის, არამარტო დაგეგმვის, არამედ განხორციელებაზე კონტროლისაც, ეს არის პარლამენტი. და როდესაც პარლამენტში მსგავსი თანამდებობის პირები არიან ადამიანები, რომლებთაც სწამთ, მათთვის შეიძლება ითქვას რწმენის დონეზეა ის, რომ საქართველოს გადარჩენა ეს არის, ეს უკავშირდება ცივილიზაციას და ცივილიზაციას, დასავლურ ცივილიზაციას. მე ვფიქრობ, რომ ქალბატონი თინა ცდას არ დააკლებს ნამდვილად, რომ მოხდეს რეალური ნაბიჯების გადადგმა. თუმცა, როგორც ერთი მერცხალი ვერ მოიყვანს გაზაფხულს, ერთი ცალკე აღებული ქალბატონი თინა ვერაფერს ვერ გააკეთებს, თუ მას იგივე საზოგადოება, მოსახლეობა არ დაუდგა გვერდში და არ ვიწამეთ ის, რომ ჩვენი გადარჩენა, როგორც ქვეყნისა, დამოუკიდებელი ერთიანი საქართველოსი, ამისი გზა არის მხოლოდ და მხოლოდ დასავლური ცივილიზაცია. საგარეო პოლიტიკურ კურსზე და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციაზე, უსაფრთხოებაზე ისაუბრა საქართველოს პრეზიდენტმა თავის გამოსვლაში. მან აღნიშნა, რომ საქართველო ევროატლანტიკური კურსის ერთგულია, თუმცა მართველი გუნდი გააკრიტიკა და მას მეტი აქტიურობისკენ მოუწოდა. თქვენ როგორ აფასებთ ამ გამოსვლას და თქვენი აზრით რა უნდა გააკეთოს ხელისუფლებამ იმისთვის, რომ ეს პროცესები დაჩქარდეს? ზოგადად გამოსვლაზე, როგორც ერთიანზე თუ ვისაუბრებთ, ჩვენ შეგვიძლია რა სამ პირობითად სამ ნაწილად დავყოთ ეს გამოსვლა. ერთი ეხება ეს არის მიღწეული შეფასებას და საუბარია მთავრობის მიერ გატარებულ იმ ცვლილებებზე, რაც შეეხო როგორც სოფლის მეურნეობის კუთხით საზოგადოებას, ჯანდაცვის კუთხით, ბიზნესის წახალისების კუთხით, კონკრეტული პროექტების დასახელებით. ასევე მეორე ნაწილი ეხებოდა თვალი გაუსწოროთ პრობლემებს, პრინციპს და დასახელდა ის პრობლემა, რაც ქვეყანაში არსებობს და ამ კონკრეტულ შემთხვევაში შესაძლებელია თუნდაც ილიას მოხმობა, რომ სარკე იმისთვის გვინდა, რომ ჩავიხედოთ და მასში ჩვენი ნაკლოვანება დავინახოთ. მე ვფიქრობ, პრეზიდენტის სურვილი იყო, რომ ერთგვარი სარკის ფუნქცია შეესრულებინა მას და მთავრობისთვის, პარლამენტისთვისაც, იმიტომ რომ მთავრობა ცალკე აღებული ამ კონკრეტულ შემთხვევაში ალბათ არ გამოგვადგება, იმიტომ რომ იგი უშუალო შემსრულებელია პარლამენტის დაკვეთისა და ალბათ პარლამენტის მუშაობის მინუსებიც იგულისხმება აქ. პრეზიდენტმა შეეცადა ამ კუთხით დაენახებინა თავი. ასევე მე ვფიქრობ, იყო ელემენტები, როდესაც პრეზიდენტს სურდა, თვითონაც ხვდება იმას, რომ რაღაც მომენტებში უბრალოდ მეტის გაკეთება სწორედ რომ ობიექტური პირობების გამო არ შეიძლება, თუმცა ამ კონკრეტულ შემთხვევაში მე ვფიქრობ, მან სურვილი გამოხატა უფრო მეტის მიღწევისა და ეს სურვილი, მაგრამ მე გონი საქართველოს თვითონ მოქალაქეს აქვს, რომ უფრო მეტი შესაძლებლობა იყოს ქვეყნის განვითარებისა და ეს შესაძლებლობა იყოს გამოყენებული კონკრეტულად. და მესამე ნაწილი ეს იყო პრეზიდენტისა ვიზრუნოთ მომავალზე. და ამ კუთხით მან ჩვენთვის, ლიბერალებისთვის, რესპუბლიკური პარტიისთვის საკმაოდ ნათელი გზავნილი გააკეთა. ეს იყო, რომ ჩვენი, როგორც სახელმწიფოს ძირითადი საზრუნავი, უნდა იყოს ადამიანი. უნდა იყოს უმცირესობის უფლებებზე დაცვა, ადამიანი, რომელსაც ექნება განათლების მიღების საშუალება, ადამიანი, რომელსაც ექნება თავისი შესაძლებლობების სრული თუ არა მაქსიმალური
რეალიზაციის შესაძლებლობა. ისაუბრა ასევე იმაზეც, რომ დღეს, როდესაც საუბრობთ განვითარებაზე, დემოკრატიზაციაზე, გაძლიერებაზე, გაერთიანებაზე, საუბრობთ სწორედაც რომ ეკონომიკური კუთხით, იმიტომ რომ როდესაც მე-19 საუკუნეში მიხვდა იმას საზოგადოება, რომ იმ დროისთვის უკვე იარაღი და ხმალი აღარაფერში აღარ ვარგოდა და ძირითადი ბრძოლის საშუალება იყო ფული, სწორედ ეს არის დღესაც 21 საუკუნეში რამდენიმე, ასე ვთქვათ, ჩვენთვის მიუღებელი და ჩვენი გადასახედიდან ჩამორჩენილი, იდეოლოგიურად ჩამორჩენილი ქვეყნისა, არც ერთი ნორმალური ქვეყანა პრობლემას არ ჭრის ძალით და იარაღით. მისი ძალა ამ კონკრეტულ შემთხვევაში, ამათულ შემთხვევაში ყოველთვის არის ეკონომიკა, ეკონომიკური სანქციები, თანხა, ფულაცაგრეტიტო სისტემა და ასე შემდეგ. რაც შეეხება ამ კონკრეტულ მიმართულებას, რომელიც ევრო დასავლურ ამ კონკრეტულ შემთხვევაში გავერთიანებ ევროპასა და ნატოს იდეას და ეს არის დასავლური ცხოვრების სტანდარტის მიღწევის სურვილი. ეს სტანდარტი შეეხება აბსოლუტურად ყველა მოქალაქეს, ყველა ადამიანს, ვინც იქნება საქართველოში და სწორედ ამისი სურვილი გამოძრავებს ჩვენ გვინდა ცხოვრების უკეთესი სტანდარტი ქვეყანაში. ამ კუთხითაც პრეზიდენტმა ისაუბრა არსებულ დაბრკოლებებზე, რომელიც რეალურად არსებობს და დაბრკოლება არსებობს იქ ყველგან, სადაც საქმე კეთდება და ეს არ არის უცხოხილი პრობლემა, პრობლემის არსებობა არ არის, ასე ვთქვათ, ცუდი რამ, ცუდი არის, როდესაც ამ პრობლემის გადაჭრისთვის არავინ არაფერს არ აკეთებს. რასაც დღეს არსებულ ხელისუფლებაზე ნამდვილად ვერ ვიტყვით, არის ცდელობები, ზოგი წარმატებული, ზოგი წარუმატებელი, მაგრამ თავარი ის არის, რომ არ ვეჩვევით აზრს, რომ აი ეხლა რაც გავაკეთეთ, ამით ეს ეტაპი მორჩა და ამისკით აღარ მივდივართ. იმედის მომცემია და მე იმედი მაქვს მომავალი საპრეზიდენტო სიტყვა უფრო მეტი, ასე ვთქვათ, პოზიტივი შემცველი იქნება. საქართველოს და ევროკავშირის შორის ასოცირების ხელშეკრულების რატიფიკაცია უკვე 18-მა ქვეყანამ მოახდინა, ასევე ევროპარლამენტმა, თუმცა ჯერჯერობით უცნობი არის ნატოში გაწევრიანების ვადები და ამავდროულად ალიანსთან ურთიერთობის ბევრი საკითხი საერთოდ არ არის და ალბათ ვერც იქნება საჯარო. თქვენი აზრით, რეალურად როგორი არის საქართველოს ნატოში გაწევრიანების შანსები? საქართველოს ნატოში გაწევრების საკითხი დაფუძნებულია ჩემი აზრით ორ მომენტზე. ერთი არის ობიექტურ გარემოებებზე დამოკიდებული ფაქტორები, რომლის გადალახვის, რომლის გადაჭრის პრობლემა ჩვენზე და ჩვენს მონდომებაზეა დამოკიდებული. მეორეა წრის წმინდა სუბიექტური ხასიათის გარემოებები, რომელსაც ვერ შევცვლით ვერანაირად და მას უნდა მოვეკიდოთ სწორედ ისე, როგორც ჩვენს ეროვნულ ინტერესებს ეკიდებიან, ასე ვთქვათ, სხვები. რა შეეხება ობიექტურს, ობიექტური არის ის, რომ ჯერ ჩვენ თვითონ უნდა გავიაზროთ, რა გვინდა ნატო. ნატოზე როცა ვსაუბრობთ, პოლიტიკური ძალების დამსახურებით სწორედ ხალხს გონია, რომ უპირველეს ყოვლისა ეს არის სამხედრო ხასიათის ორგანიზაცია. სამხედრო ხასიათის ორგანიზაციაც არის, მაგრამ როდესაც კარგად გავეცნობთ მის სადამფუძნებლო ხელშეკრულებას, იქ არის საუბარი გაეროს პრინციპებზე, დემოკრატიის გაძლიერებაზე, ეკონომიკურ თავისუფლებაზე, მართლობითი პრინციპების დახვეწაზე. სამწუხაროდ ამ კუთხით არ მიდის საზოგადოებასთან საუბარი, რას ნიშნავს ნატო და ხალხს ნატოს გახსნებაზე ახსენდება ყბადაღებული მეხუთე მუხლი. მნიშვნელოვანია, მაგრამ ჩვენ ნატო გვინდა, წეგანაც ვახსენე, ჩვენ ნატო ევროკავშირი გვინდა ჩვენი ცხოვრების სტანდარტის ამაღლებისთვის, რომ იმისთვის, რომ ჩვენ ხვალინდელი დღე უკეთესი გქონდეს ეკონომიკური კუთხით, მართლობითი კუთხით, უკეთესი გქონდეს იმით, რომ საზოგადოებას მართველ ჯგუფთან გამგებლები იქნებიან, პრეზიდენტები თუ პრემიერი თუ პარლამენტის წევრები, არ გქონდეს ურთიერთობის პრობლემა, სახელმწიფო გქონდეს ბერკეტი, რომ როდესაც სახელმწიფო მოხელე მის ხმას არ იგებს, უხეშადრო ვთქვათ, ეს სახელმწიფო მოხელე ჭკუაზე მოიყვანოს დამოუკიდებელი სასამართლოს მეშვეობით. აი ამაზე, როგორც ერთიანობაზე, როგორც იდეაზე არის საუბარი და ეს უნდა ვიცოდეთ. ჩვენი მიზანი არ უნდა იყოს როდის შევალთ. ჩვენი მიზანი უნდა იყოს როდის დავაკმაყოფილებთ აი იმ სტანდარტს, რისთვისაც ნატო გვინდა, რისთვისაც ევროკავშირი გვინდა. როდის მივალთ იმ ცხოვრების იმ სტანდარტამდე, როდესაც ჩვენსა და ევროპელებს შორის ცხოვრების დონეს შორის თითქმის არ იქნება არანაირი არსებითი სხვაობა. ამისთვის გვინდა ჩვენ ეს ყველაფერი. და მე ვფიქრობ, ეს ამაზე უნდა დავფიქრდეთ რა, იმიტომ რომ მარტო ის როდის შევალთ, როდის შევალზე
მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ შესულები არიან და შესულან ქვეყნები, რომ სწორედ და როდის შევალთ და დღეს მათი ქვეყნების ეკონომიკური მდგომარეობა თუ პოლიტიკური სტაბილურობა თუ მართლობითი წესი არაფრით განსხვავდება საქართველოსგან. მე ასეთი ევროპის ნაწილი საქართველო არ მინდა რომ იყოს. მე მინდა იყოს საქართველო, რომელიც დააკმაყოფილოს სწორედ იმ სტანდარტს, რისთვისაც ზოგადად ეს გაერთიანება შეიქმნა თავის დროზე. ამაზე უნდა ვიფიქრო. ბოლდრო საკმაოდ ნეგატიური განცხადებები ნატოს მიმართ ისმის დეპუტატ გოგითოფაძეს მხრიდან და პარლამენტის წევრის მოსაზრებებს ევრაზიულ კავშირში გაწევრიანების შესახებ დიდი ვნებათა ღელვა მოყვა. საზოგადოების ნაწილში არის იმის შიში და განცდა, რომ ამ განცხადებებმა შეიძლება ნეგატიურად იმოქმედოს ჩვენს დასავლელ პარტნიორებთან ურთიერთობაზე. თქვენი აზრით რამდენად რეალურია ეს? ეს შეიძლება თვითონ ადამიანის პრობლემა უფრო, როდესაც ერთ საუბრობ და მეორეს აკეთებ, მეორენაირად იქცევ, იმიტომ რომ ყველა პროდასავლურ ეს იქნება ქმედებაზე, ეს იქნება საკანონმდებლო ქმედება, ეს იქნება რეალური ქმედება, ასეთად გაგებული მრეწველებს განსხვავებული არც ხმის მიცემის პროცესში გამოთქვამთ აზრი და არც კონკრეტული ქმედების დროს. რაც შეეხება განზოგადებას, საქართველოს არაერთხელ ითქვა და საზოგადოებისთვის ეს უკვე უცხო აღარ არის, რომ საქართველოს საგარეო და საშინაო პოლიტიკას გეგმავს, განსაზღვრავს საქართველოს პარლამენტი. ის პარლამენტი, რომლის წევრთა უმრავლესობა არის მომხრე ქვეყნის განვითარებისა ევროპულად და საქართველოს ევროპული ტიპის სახელმწიფო ჩამოყალიბებისა. ასე რომ სამწუხაროა, როდესაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომიტეტის თავმჯდომარე და უმრავლესობაში შემავალი ფრაქციის თავმჯდომარე მსგავს განცხადებას აკეთებს სხვა ორგანიზაციაში გაწევრებასთან დაკავშირებით, თუმცა ამ ეტაპზე ვიმედოვნებ, ასე მოხდა და იმედი ასეც გაგრძელდება, ეს განცხადება როგორც აქამდე დარჩება განცხადებად და მათ მიერ განხორციელებული ქმედებები ისაუბრებს სრულიად საპირისპიროზე, ის რომ ისინი მხარს უჭერენ პროდასავლური ქმედებების განხორციელებას. ბუნებრივია, საქართველოს ევროატლანტიკურ სივრცეში გაწევრიანებისთვის საჭიროა ეს მთელი რიგი რეფორმების განხორციელება, მათ შორის აუცილებელია ეს ადგილობრივი თვითმმართველობის რეფორმა, რომლის შესახებ დეტალურად ვისაუბრებთ გადაცემის მეორე ნაწილში. მანამდე მინდა კითხო თქვენი აზრით, ზოგადად როგორ მიდის ეს პროცესი და სად არის კიდევ საჭირო თქვათ მუშაობის გაღრმავება რომელ სფეროში? თვითმმართველობას თუ ავიღებთ როგორც ქვეყნის გაძლიერების ერთ-ერთ საშუალებას, ამ კუთხით არის ბევრი მიღწევა და არც თუ ცოტა წარუმატებლობა. წარუმატებლობა ისევ და ისევ დამოკიდებული იმაზე, რომ გვეგონა, რომ რაღაცა უფრო უკეთესად იმუშავებდა, მაგრამ პრაქტიკული სამუშაოს დროს მივიღეთ სრულიად სხვა სურათი. თუმცა მთლიანობაში თვითმმართველობას თუ ავიღებთ როგორც ცვლილებათა ერთობლიობას, რომელიც დაიწყო და რომელიც საბედნიეროდ არ თვლის დღევანდელი ხელისუფლება, რომ დასრულებულია, ჩვენ პროგრესის თვალსაზრისით თუ წავალთ, ის რაც დაიწყო და ის ცვლილებები, რაც პირველ ეტაპზე მოხდა, არის ქვეყნისთვისაც და უპირველეს ყოვლისა საზოგადოებისთვის, კონკრეტული ადამიანისთვის არის მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ თუ თვითმმართველობას განვიხილავთ როგორც უფლებას, რომ ადგილობრივმა მოსახლეობამ თავისი პრობლემები გადაჭრას მის მიერ არჩეული ხელისუფალის მეშვეობით, საკუთარი სახსრებითა და ნებასურვილით, ამის კონტურები, ამისი შესაძლებლობა გვაქვს, ვიწყებთ, დაწყებულია ეს პროცესი, თუმცა ამ პროცესის წარმატებაზე უნდა იზრუნოს არა მარტო კანონმდებელმა, არამედ საქართველოს თითოეულმა მოქალაქემ. იმიტომ რომ ერთია რა ეწერება და რა სურვილები იქნება კანონში და მეორე ამ სურვილებს როგორ მიიღებს და ამ სურვილების განხორციელებისთვის როგორ იბრძოლებს თითოეული მოქალაქე. რეკლამის დროა, ჩვენს ეთერში. რეკლამის შემდეგ გამოგძებ საუბარს მაყურებელ შევახსენებ, რომ დღევანდელი თავისუფალი ტრიბუნა ეთმობა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას. არ გადართო, ჩვენ სულ მალე დაბრუნდებით ეთერში.
თავისუფალი ტრიბუნა კვლავ პირდაპირ ეთერში მე შეგასწემთ რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემა ეთმობა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას და ჩვენი სტუმარი არის საქართველოს რესპუბლიკური პარტიის ხაშურის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარის მოადგილე და ხაშურის საკრებულოს ფრაქცია რესპუბლიკელების წევრი ლაშა მესხი. ბატონო ლაშა, გადაცემის პირველი ნაწილის ბოლოს ჩვენ ნაწილობრივ ვისაუბრეთ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების რეფორმაზე. ზოგადად ქართული ოცნების ერთ-ერთი მთავარი წინა საარჩევნო დაპირება იყო ეს, რომ არსებული მანკიერი სისტემა უნდა შეცვლილიყო ევროპული განახლებული სისტემით, რომელიც იქნებოდა საზოგადოებაზე ორიენტირებული. ჩამოშავდა თვითმმართველობის კოდექსი, გაიზარდა თვითმმართველი ქალაქების რაოდენობა და პირველად შემოვიდა მერების და გამგებლების პირდაპირი წესით არჩევა. აი ამ კონკრეტულმა ცვლილებამ თუ მოიტანა შედეგი თქვენი აზრით? ეს ისეთი სფეროა, სადაც ქონდა ჩვენ როგორც ისე როგორც ბევრ სხვა რამეში, ქონდა ჩვენ როგორც სახელმწიფოს წყვეტა. ჩვენ 2005 წლამდე რეალურად თვითმმართველობა არა მარტო ევროპული გაგები ზოგადად შესაძლებელი თქვას, ჩვეულებრივი ნორმალური ადამიანისთვის გასაგებად თვითონ შინაარსი ქართულად განმარტებით რას ნიშნავს თვითმმართველობა, ასეთიც კი არ ქონდა. ამიტომ ამ კუთხით სწავლა უწევს არა მარტო იმათ, ვინც ამ საკითხის საკანონმდებლო რეგულირებაზე მუშაობს, არამედ უპირველეს, ასე ვთქვათ, წრეს საზოგადოებისას, ეს არის საქართველოს მოქალაქე. საქართველოს მოქალაქე, რომელმაც აირჩია მასაც და საქართველოს მოქალაქე, რომელიც აირჩიეს მასაც ამ კუთხით უწევს სწავლა. პირველი რაც შესაძლებელია გაგვახსენდეს თვითმმართველობაზე საუბრისას, ეს არის არამხოლოდ ის, რომ საქართველოს 12 ქალაქს მიენიჭა თვითმმართველი ქალაქის სტატუსი და ყავს თავისი მერი, თავისი საკრებულო, არამარტო ამით და მათ, რა ქვია, გამგებლებიც აირჩნენ, ანუ აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლები აირჩნენ. ეს მნიშვნელოვანია, კარგია. მაგრამ თუ თვითმმართველობას ევროპული გაგებით დავახასიათებთ, მას აქვს რამდენიმე მნიშვნელოვანი და არსებობისთვის საჭირო ნიშანი. ეს არის ის, რომ ადგილობრივი ხელისუფლება უნდა იყოს არჩეული ადგილობრივი მოსახლეობის მიერ, ეს ნიშანი სახეზე გვაქვს. მეორე, ეს არის ადგილობრივი ხელისუფლების მიერ ადგილობრივი პრობლემების გადაჭრა დამოუკიდებელი სახსრებით. ამ კუთხით გვაქვს ძალიან დიდი წინსვლა, თუმცა აქაც გვაქვს გამოუყენებელი რესურსები, რომელსაც სამწუხაროდ გამგეობები თუ საკრებულოები ვერ იყენებენ, სწორედ იმისთვის, რომ არამარტო შეიძლება ინფორმაციაც არ გქონდეს ამის შესახებ, ასევე იმის გამო, რომ უბრალოდ ამ ინსტრუმენტის გამოყენების გამოცდილება არ აქვს. მაგალითად, ფინანსების კუთხით არის საშუალება მუნიციპალიტეტმა ემუშაოს გრანტზე. გრანტზე, რომელსაც გასცემს ნებისმიერი თითქმის ყველა არათუ არა სამთავრობო ორგანიზაცია, საელჩოებიც კი. გამგეობებს, მუნიციპალიტეტებს აქვს თავიანთი IP-ები და მათი მეშვეობით შეუძლიათ მონაწილეობის მიღება გრანტებში. ამისი გამოყენება საქართველოს მასშტაბით დაახლოებით შეიძლება იყოს ყველაზე უკეთეს შემთხვევაში 3-4% და ისიც თბილისის ხარჯზე. თუ ამას თბილის გამოაკლებთ და განვაზოგადებთ მთლიანად ქვეყანაზე, შესაძლებელია მივიღოთ მაქსიმუმ 1-1.5% პირობითად. და მეოთხე, ეს არის თავად მოქალაქეთა ჩართულობა თვითმმართველობის განხორციელებაში. მოქალაქეთა ჩართულობა თვითმმართველობის განხორციელებაში არ გულისხმობს მარტო არჩევნების დღეს, ავირჩიე და მორჩა. ამას არ გულისხმობს პირიქით, სწორედ ამ დღიდან იწყება უფრო მნიშვნელოვანი და შეიძლება ითქვას არსებით ქმედებათა ერთობლიობა, რომელიც მთლიანობაში გვაძლევს ეფექტურ და ეფექტიან თვითმმართველობას მოქალაქისთვის. ეს გულისხმობს იმაში, რომ მოქალაქე უნდა იყოს დაინტერესებული არა მარტო იმ საკითხებით, რომელიც საკრებულოს სხდომაზე თუ საკრებულოს კომისიებზე გადის, ასევე უნდა იყოს ჩართული ამ განხილვებში, უნდა იყოს აქტიური მომხმარებელი ინფორმაციისა, რომელსაც გაცემს თვითმმართველობა, რაც სამწუხაროდ დღეს იფარგლება ერთი ტერმინით. მე არ ვარ მესრა კილაოზნი ბოდიშთ ეგეთი ტერმინით რა, რა ჩემი საქმეა? სწორედაც რომ ჩვენი საქმეა, იმიტომ რომ ეს საყოველთაოდ ცნობილი ფაქტია და ეს ადამიანური მოვლენაც არის. ვინც არ უნდა იყოს გამგებელი, ვინც არ უნდა იყოს საკრებულოს თავმჯდომარე თუ საკრებულოს წევრი, არავინ კეთილინებით და თავისი სურვილით არ შეუწყობს მოქალაქეს ხელს იმისთვის, რომ ის გააკონტროლო. თუ მოქალაქე არ იქნა მოტივირებული იმისთვის, რომ თვითმმართველობის წევრი გააკონტროლოს, ეს იქნება ძალიან ცუდი. მესამე, ასე ვთქვათ, დადებითი მოვლენა, რაც კოდექსს უკავშირდება, ეს არის
მცდელობა იმისა, რომ სამხარეო მართველობა მოექცეს კანონის ფარგლებში. დღევანდელ, ანუ კანონის მიღებამდე გუბერნატორი, როგორც პრეზიდენტის წარმომადგენელი, აქამდე მაგზე იყო 13 წლის ნოემბრამდე, სანამ ახალ პრეზიდენტს აერჩევდნენ. როგორც პრეზიდენტის წარმომადგენელი და შემდეგ უკვე როგორც სახელმწიფოს წარმომადგენელი, მთავრობის წარმომადგენელი ამა თუ იმ სამხარეო ერთეულში მოქმედებდა ყოველგვარ ნორმატიულ აქტს მოკლებული. არანაირი საფუძველი მის მოქმედებას არ ქონდა. ამის პარალელურად შეიქმნა სამხარეო საკონსულტაციო საბჭო, რომელიც ასრულებს ფუნქციას მხარეში შემავალ თვითმმართველ ერთეულთა შორის კოორდინაციის თაობაზე, კანონის მიხედვით, და რომლის მუშაობის წესად და მის მიერ გადაწყვეტილების მიღების პროცესად, გარდა იმისა, რაც კანონით არის დარეგულირებული, თანდათან ნაბიჯ-ნაბიჯ ჩვენ თვითონაც ამ საბჭოს წევრებიც და მოქალაქეებიც ვსწავლობთ და უნდა ვისწავლოთ, იმიტომ რომ ეს დღეს არის თვითმმართველობაში დაწყებული პროცესები, რომლის შესახებაც, რომლის თაობაზეც არანაირი გამოცდილება არ გვაქვს, არ ვიცით რა, როგორ, რანაირად მუშაობს, არ ვიცით რა, როგორ, რანაირად უნდა გადაწყდეს უმეტეს შემთხვევაში. აქამდე ჩვენ ვიყავით დამოკიდებული ვინ რაც გვეთყოდა თბილისიდან. ეს არ ეხება დაუშვათ მარტო ამ ყბადაღებულ 9 წლიან პერიოდს. ეს ეხება მანამდეც. ზოგადად სისტემა იყო ესეთი, რომ ვიყავი დამოკიდებული ვინ რას გვეთყოდა. და დღეს, როდესაც გვითხრეს, რომ იცი რა, შენ ხარ გამგებელი და ხარ დამოუკიდებელი. დამოუკიდებელი არა ყველა სფეროში, მაგალითად, არამედ აი ამ სფეროში ხარ და იმაშიც კი გადაწყვეტილების მიღება გვიჭირს და ამას თავისი ობიექტური გარემოება აქვს. არ ვიცით გადაწყვეტილების მიღება, მიღების პროცესი, არ ვიცით როგორ უნდა მივიღოთ გადაწყვეტილება და მეორე ვარიანტია გვეშინია პასუხისგებლობის აღების. ჩვენ ვფიქრობთ, რომ თუ იქნებით პასიურ როლში და შევასრულებთ მარტო დაკვეთებს გუბერნიიდან თუ თბილისიდან, ეს იქნება ჩვენთვის კარგი. პირიქით, ამ გზით მავალი ყველა ადამიანი დარჩება ერთ ჩვეულებრივ რიგით გამგებლად მუნიციპალიტეტში, ერთ ჩვეულებრივ რიგით საკრებულოს თავმჯდომარედ მუნიციპალიტეტში, რომელიც თავის გარშემო ვერაფერს ვერ შეცვლის. შესაძლებელია თუ არა თავად გამგებლების ასეთი ტიპის ნობიერების შეცვლა? ეს მე ხშირად ვამბობ ხოლმე და მჯერა, რომ ალბათ სანამ საქართველოს მართლობრივი სისტემაში უმრავლესობაში არ მოვა 90-იან წლებში დაბადებული თაობა, ძალიან ძნელია, ძალიან შრომატევადია, ძალიან დიდ ფინანსურ დანახარჯებთან არის საუბარი და უფრო ნაკლები შედეგის მქონია აი მსგავსი სახის სწავლებების ჩატარება. შეიძლება ვასწავლოთ, როგორ იწერება კანონი, შეიძლება ვასწავლოთ, როგორ იწერება დადგენილება, მაგრამ არის რიგი საკითხებისა, რომლის გადაწყვეტის დროსაც უმთავრეს როლს თამაშობს პიროვნული დამოკიდებულება საკითხისადმი და პიროვნული შესაძლებლობა საკითხის მოგვარებისადმი. ეს სამწუხაროდ და ეს ისე ჩემი აზრით ობიექტური პირობების გამო არის, რომ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში გადაწყვეტილების მიღების არცოდნის გამო არ გვაქვს არც ტრადიცია და ჩვენც ისეთ გარემოში აღვიზარდეთ, სადაც არ გვეუბნეოდნენ, რომ ეს გაქვს გადაწყვეტილება შენ მიიღე. როგორც წესი, ჩვენ გვხვდებოდა გამზადებული გადაწყვეტილება, რომელიც უნდა აღესრულებინა. ჩვენ ვიცით, რომ თებერვალში ერთ-ერთი რეგიონული ტელევიზიის მეშვეობით თქვენ ესაუბრეთ ინფრასტრუქტურის, განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილეს, თენგიზ შენგელაშვილს, სწორედ ადგილობრივ თვითმმართველობის კოდექსში დაგეგმილი ცვლილებების შესახებ. კონკრეტულად რა მიმართულებებზე გააკეთა აქცენტი მინისტრის მოადგილემ? ბატონმა თენგიზმაც აღნიშნა და ეს სწორედ ასე არის, რომ ცვლილება თვითმმართველობაში არ არის დამთავრებული და მორჩენილი. ზოგადად რეფორმა თავისი ხასიათით და ყველა სფეროში გულისხმობს ქმედებათა ერთობლიობას, რომელიც დროში არის გაწერილი, განგრძობადია და ის არ კმაყოფილდება ერთი კონკრეტული შედეგი. რაც შეეხება თვითმმართველობას, როდესაც თვითმმართველობის კოდექსის პირველადი რედაქცია შემოვიდა პარლამენტში ბატონი ბიძინას ხელმოწერით, ის პირველი რედაქცია და საბოლოო ჯამში მიღებული მესამე ვარიანტით რედაქცია პრეზიდენტის მიერ ხელმოწერილი განსხვავდებოდა ერთმანეთისგან რამდენიმე მნიშვნელოვან სფეროში. რაც თვითმმართველობისთვის, როგორც სახელმწიფო სისტემის შემადგენელი ნაწილისთვის, თვითმმართველობის ადგილობრივი პრობლემების გადაჭრისთვის იყო მნიშვნელოვანი. ერთ-ერთი ეს იყო საზოგადოების ჩართულობა თვითმმართველობაში.
თუ მაგალითად პირველ ვარიანტში საუბარი იყო რამდენიმე ათეულ მუხლზე, რომელიც მეტნაკლები დეტალურობით საუბრობდა მოქალაქის ჩართულობის ფორმებზე, ხასიათზე, შინაარსზე, თვითმმართველობის განხორციელებაში, საბოლოოდ მივიღეთ 4 მუხლი, რომელიც ამ ყველაფერს თავს უყრიდა. და ეს თავიდანვე, ასე ვთქვათ, ვიცოდით, რომ პრობლემა იყო, თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ მიზანი იყო, რომ უახ თითქმის უკვე კასმოდგარი არჩევნებისთვის საჭირო იყო საარჩევნო სუბიექტთა ინფორმირებულობა, რა სახის თვითმმართველობაში მოუწევდათ ყოფნა რა უფლებამოსილებები და როგორ. ამიტომ გადაწყდა, რომ ასეთი არსებითი პირობების შესახებ შეთანხმებულიყო პარლამენტში არსებულ სუბიექტთა წრე, შეთავაზებინა თვითმმართველობაში მონაწილეობის სურვილის მქონე სუბიექტებისთვის, ჩატარებულიყო არჩევნები და შემდეგ ემსჯელად ამსგავს საკითხებზე. ერთ-ერთი ასეთი სწორედ არის მოქალაქეთა ჩართულობა თვითმმართველობაში. არის საუბარი სოფლად არსებული საერთო კრებების როგორც ფუნქციონალურ დატვირთვაზე, ასევე მათ მიერ მიღებული გადაწყვეტილებების ხასიათზე და შინაარსზეც, მათი სავალდებულოების ხარისხზე თავად თვითმმართველობის განხორციელებელი ორგანოსთვის, გამგებელი და საკრებულო. საუბარი არის უფრო მეტ დეტალიზაციაზე, რეგლამენტაციაზე განსაზღვრული. საუბარი არის სამოქალაქო მრჩეველთა საბჭოს შექმნაზე გამგებლებთან და მერებთან. საუბარი არის შემოსავლების გაზრდაზე, პროექტების განხორციელების წესზე. რას ნიშნავს, რა გვინდა საერთო კრება თვითმმართველობა შემავალ დასახლებებში? დღევანდელ დღემდე, როგორც წესი, თვითმმართველობაში შემავალ დასახლებებში საერთო კრება ტარდებოდა როგორც წესი ერთხელ და მისი მიზანი იყო ერთადერთი: მთავრობა რომ აძლევდა ფულს თვითონ დასახლებას, ის ფული განეკარგა. ამით იწყებოდა და ამით მთავრდებოდა ამ საერთო კრებების ფუნქციაც და როლიც ზოგადად თვითმმართველობაში. და როგორც წესი, ძალიან ბევრგან დღეს მითუმეტეს მეთავათაც, როდესაც ვეცნობი კონკრეტულ დასახლებებში კრებების ოქმებს, ზოგ კრების ოქმს თარიღი არ აქვს, ზოგ კრების ოქმს საერთოდ ჩატარების ადგილი არ აქვს, ზოგ კრების ოქმს როგორც ოქმს აკლია რაღაცა ნიუანსი. როგორც წესი, კრებები ტარდებოდა ფურცელზე საბჭოთა გადმონაშთით და მერე ალბათ ერთი ადამიანი ჩამოჯდებოდა, დასოდა თარიღს და შეიძლება მასში თარიღიც დასმაც გამორჩენოდა. ანუ ეს იყო პრობლემა. დღეს არის მიდგომა ასეთი, რომ უზრუნველყოთ არამარტო კრების რეალურად ჩატარება, თუმცა აქაც საუბარი არამხოლოდ ესეც მოიცავს ორ ელემენტს. ერთი არის, რას მეუბნევ არის უფლებას მოაძლევს კანონი, რაზეც ვცდილობთ, რომ მეტი ხელშესახები და შედეგის მქონე უფლება ჰქონდეს საზოგადოებას, და მეორე არის ამ უფლებას ვინ როგორ იყენებს. დღეს კი არის საუბარი უკვე იმაზე, რომ კრება უნდა ჩატარდეს ასე ამ რეგლამენტით, კრების ოქმი უნდა შედგეს ასე, ხელმოწერა უნდა განხორციელდეს ასე, კრების კრებას მაგალითად შეიძლება დასახლებულ ერთეულში გამგებლის წარმომადგენლის დისციპლინური პასუხისმგებლობის საკითხის დასმა, მაგალითად ის, რომ თუ დასახლება თვლის, რომ გამგებლის მიერ დანიშნული საჯარო მოხელე, ანუ გამგებლის წარმომადგენელი ვერ ასრულებს თავის ფუნქციებს, არაჯერ უნდა დასრულებს, ან ცდილობს მისი შესრულებისგან თავის არიდება, შესაძლებელია მოსახლეობა მოინდომოს, შედგეს კრება, შედგეს შესაბამისი ოქმი და გამგებელს უთხრა, რომ დიდ პატივს ცემ შენ ასრულე და მინიშნემე, მაგრამ ამის გამო ეს ამ ადამიანს უნდა დააკისრო პასუხისმგებლობა. ეს ახლა გამგებელი როგორ გადაწყვეტს ამას, დადებითად თუ არყოფითად, თუ გაუშვებს, თუ უბრალოდ ფულაჯარ იმას დააკისრებს, ეს უკვე მისი გადასაწყვეტია, მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში კრება როგორც მოთამაშე შემოდის, რომელსაც შეუძლია რიგი საკითხების დაყენება გამგებლის წინაშე. მეორე მნიშვნელოვანი ფუნქცია დაუშვათ, რაც საერთო კრებას აქვს. ეს არის საერთო კრებისთვის უფლების მიცემა, რომ პეტიციის წესით წარადგინოს საკრებულოში საკითხი. პეტიცია თუ აქამდე დღეს მოქმედი კანონით გულისხმობს იმას, რომ უნდა იყოს ამომრჩეველთა მუნიციპალიტეტის მთელ ტერიტორიაზე მცხოვრები ამომრჩეველთა 1%-ის ხელმოწერა უნდა ქონდეს პეტიციას, და ამასთანავე საუბარია პეტიცია რა წესით უნდა იქნას წარდგენილი. დღეს უკვე საუბარია, რომ არა 1%-ს, არამედ კონკრეტული დასახლების საერთო კრებასაც შეიძლება საკითხის ინიცირება, ანუ საკრებულოს წინაშე საკითხის დასმა, და აღარ არის აუცილებელი, რომ ეს აკმაყოფილებდეს
მოთხოვნებს, ანუ რა ფორმით უნდა იყოს წარდგენილი, იმიტომ რომ დღეს ჩვენ გვაქვს შემთხვევები, როდესაც საზოგადოებაში არ არის ცნობიერება იმდენად მაღალი, რომ სოფლავ ცხოვრებმა ამომრჩეველმა იცოდეს მაგალითად განკარგულება ან უფრო სწორედ დადგენილება, რა სახის მოთხოვნებს უნდა აკმაყოფილებდეს, რა უნდა იყოს იქ მითითებული. რას მოქმედი კანონი ამას ითხოვს. იქ დაუშვათ პირობითად თუნდაც ერთი რეკვიზიტი თუ აკლია, გეტყვია რომ ეს არის შეუსაბამო, დიდი მადლობა რომ შეწუხდით, გიბრუნებენ უკან. ხელისუფლება, პარლამენტი, რეგიონული განვითარების სამინისტრო, რომელიც ძირითადი მაკოორდინირებელია თვითმმართველობის სფეროში მიმდინარე რეფორმებისა, ცდილობს ამ საკითხის გამოსწორებას, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ რადგანაც ამას მივიღებთ, ეს ამოქმედება, ეს მოქცევს ხვალვე შედეგს. ამაში უნდა იაქტიუროს ამომრჩეველმა, ამაში უნდა იაქტიუროს მოქალაქემ და სოფლის მაცხოვრებელმა. ისე საქმე რანერი ძალიან კეთილი ევროპული სტანდარტის კანონიც არ უნდა ქონდეს და შეიძლება ზეევროპულიც კი იყოს, ღირებულებით, საკითხის გადაწყვეტით, რეგულაციებით. თუ ის არ აღსრულდა მოქალაქის მიერ, ვისთვისაც არის განკუთვნილი, ეს იქნება მიღებისთანავე მკვდრაჩობილი კანონი. მე თვითონ ახსენე თქვენ და ბუნებრივია ევროპის წამყვან ქვეყნებში, ყველაზე ესეთ მიყრუებულ რაიონებში და რეგიონებში პეტიცია არის ერთ-ერთი მთავარი დამახასიათებელი ნიშანი, შეიძლება თქვას, რითიც შეუძლია მოსახლეობას მიმართოს გამგებლებს, ადგილობრივ მუნიციპალიტეტებს, მაგრამ შემოდის ელექტრონული პეტიცია, როგორც ერთ-ერთი საშუალება, მაგრამ კითხვა არის ესეთი რეგიონებში, განსაკუთრებით საქართველოს მაღალმთიან და უშოთ რეგიონებში, სადაც ინტერნეტის პრობლემა თავისთავად გას არის, სხვა პრობლემებიც, უშუქობა და ასე შემდეგ. რამდენად შეეძლებათ ადამიანებს ამის განხორციელება, რამდენად აქვთ მათ ამ ეტაპზე ამის სურვილი, შესაძლებლობა და შეიძლება თუ არა სპეციალური და უშოთ სატრენინგო რამ შეხვედრები, სადაც მათ აუხსნიან როგორ შეიძლება ამის გაკეთება. უშუქობას რაც შეხამ, სხვა არ ვიცი და ჩემს მუნიციპალიტეტში მაგალითად შარშან მოხდა იმ დასახლებული პუნქტის გამრუცხველიანება, სადაც 40 წელი შუქი არ ქონიათ. არ ვიცი სხვაგან რა სიტუაცია ამ კუთხით. რაც შეეხება კი ეს პრობლემა, შესაძლებელია ინტერნეტი არსებობდეს ამ ათუმ დასახლებაში, მაგრამ ის გამოყენებასაც უნდა ცოდნა. თუმცა სანამ აქამდე მივალთ. მთავრობის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინიციატივა მართლობის სფეროში, ეს არის ელექტრონული მართლობის დანერგვა. ელექტრონული მართლობის დანერგვა გულისხმობს არა მარტო დოკუმენტთა ელექტრობრუნვის განხორციელებას, რაც ბევრ რაღაცას დაზოგავს, დროს დაზოგავს, ხარჯს დაზოგავს, ფურცლის შეძენას და ასე შემდეგ. არამედ გულისხმობს საზოგადოების ურთიერთობას ხელისუფლებასთან სწორედ ელექტრონული რესურსების გამოყენებით. წარმოდგენილი რეფორმა არის, ასე ვთქვათ, ორ ეტაპიანი, ორ ბოდიშით, ორ პინიანი, სასწორის ორი პინით. ერთი არის, რომელიც საშუალებას გვაძლევს, ერთი ხელი საშუალებას გვაძლევს დღეს ცვლება, რომ ელექტრონულად მოვახდინოთ პეტიციის ინიცირება, ელექტრონულად მოხდეს საჯარო ინფორმაციის გამოთხოვა, ელექტრონულ მართლობაზე გადავიდეთ, რაც იგივე იმ მაცხოვრებელისთვის, ვისთანაც ინტერნეტია მისული, მნიშვნელოვნად ზოგავს ყველაფერს. მას არ უხდება კონკრეტული ხარჯების გაღება, რაც დაკავშირებულია ყველაზე მცირე სატრანსპორტო ხარჯთან, წასვლა წამოსვლასთან, სხვა რო არაფერი ვთქვათ იმ დროზე, რაც მგზავრობაზე დაჭირდება და რაც შეიძლება თავის კონკრეტულ მეურნეობას მოახმაროს და პირიქით შემოსავლის გაზრდაზე იფიქროს, ასე ვთქვათ. მეორე, ეს არის იმ დასახლებულ ერთეულებში, სადაც მსგავსი პრობლემებია, ძირითადად ინტერნეტის არარსებობა. იქ უკვე სწორედაც რომ ჩვენს მიერ ნახსენები საერთო კრება თამაშობს დიდ როლს. იმიტომ რომ პეტიციის წარდგენის კუთხით შეიცვალა რამდენიმე მომენტი. პირველი, რაც მთავარი არის, ის რომ მოქალაქეს არ ეუბნებიან რომ პეტიცია თუ არ იქნება ამ რეკვიზიტების მქონე და ეს რეკვიზიტები კანონით არის განსაზღვრული და მას ვერ შევცვლით, რომ შენს მიერ წარმოდგენილ პეტიციას მე ვერ მივიღებ. დღეს თვითმმართველობა შეუძლია ამის გაკეთება, იმიტომ რომ იქ თუ არ არის თავისი რეკვიზიტები, რაც განსაზღვრულია, თვითმმართველობა გეტყვის, რომ ამას მე ვერ მივიღებ, ეს პეტიცია არ არის. ამის საპირწონედ კანონმა, საკანონმდებლო ცვლილებათა პაკეტში საუბარია იმაზე, რომ შენ როგორც მოქალაქე, როგორც საერთო კრება შეგიძლია ეს ყველაფერი ჩვეულებრივად განცხადების ფორმით მომწერო, მითხრა ეს ჩემთვის პრობლემა, ამ პრობლემის გადაჭრისთვის არის ეს საშუალებები და ამ აღმოგიჩინო დახმარება. რაც შეეხება ელექტრონულ პეტიციას, ელექტრონულ პეტიციასაც იგივე, ასე ვთქვათ, ბედი უწერია იმ კუთხით, რომ აი მე სავალდებულო რეკვიზიტები არც ელექტრონულ პეტიციას არ აქვს, ელექტრონული პეტიცია შესაძლებელია უბრალოდ
ჩვეულებრივი ტექსტი, ჩვეულებრივი ფორმით, განცხადების ფორმით შესაძლებელია პეტიციის გადაგზავნა კონკრეტული თვითმმართველობისთვის. ეს ყველაფერი მთლიანობაში, როგორც დღეს მაგალითად შესაძლებელია ვინმე განცხადებით არ მოგმართოს იმისთვის, რომ სანამ იქ ჩავალ, მე ამდენი უნდა დავხარჯო, ამდენი უნდა იმას აკვნა, იქ უნდა ჩავიდე, ამდენი ხანი შესაძლებელია ლოდინი მომიწიოს. მერე შეიძლება თან უნდა და ასე ვთქვათ, დაამთხოს იმას, რომ კანცელარია შესვენებაზე არ კანცელარია შესვენების დროს არ მიაკითხოს, ანუ ამ ყველაფერზე და ბოლოს იტყვის, რომ რაც პრობლემა აქვს, ამ ნერვებად არ მიიღეს რა. სწორედ ამიტომ გადაწყვიტა კანონმდებელმა ის, რომ შესაძლებლობის ფარგლებში გაამარტივოს საზოგადოების ხმის მიტანა თვითმმართველობამდე. სწორედ ამისთვის არის გამიზნული საერთო კრების სხვაგვარი რეგულაციების დადგენა საერთო კრებისთვის და სწორედ ამისთვის არის გამიზნული პეტიციის არა და ზოგადად არა მარტო პეტიციის, არამედ ელექტრონული მართლობის პოპულარიზაცია და ფართო დანერგვა როგორც მართლობის გოლებს შორის, ასევე საზოგადოებასა და მართლობით ორგანოებ თვითმართლობის ორგანოებს შორის, როგორც მართლობით ასევე თვითმართლობით ორგანოებს შორის. თქვენ ხაშური საკრებულოს წევრი ხართ, ამიტომ აუცილებლად მინდა კითხო თქვენ თვითმართველ ორგანოზეც, რამდენიმე კვირის წინ საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილმა უწოდა ადგილობრივ მუნიციპალიტეტების ხელმძღვანელებს ეგრეთ წოდებული ქამრის შემოჭერის პოლიტიკისგან ხაშურის საკრებულოში თუ დაიწყო ადმინისტრაციული რესურსების შემცირება. უპირველეს ყოვლისა, ჩვენ ზოგადად ადმინისტრაციული ხარჯი არის ხარჯი, რომელიც რაღაც დონემდე აუცილებელია თვითმმართველობის განხორციელებისთვის და რაღაცა დონის შემდეგ უკვე ის აშკარად უფრო მეტია ვიდრე ადმინისტრაციული ხარჯი, ასე რომ ვთქვა. ხაშურს რაც შეეხება წლევანდელ ბიუჯეტში, ისედაც არ ქონდა დააგეგმილი რაიმე სახის რბილი ავეჯის თუ მივლინების თუ სხვა რაიმე სახის ხარჯი, ეს ალბათ თავად თვითმმართველობის სპეციფიკიდან, მუნიციპალიტეტის სპეციფიკიდან გამომდინარე, იმიტომ რომ არ არის ნამდვილად კარგი სამუშაო გარემო არც საკრებულოში და არც გამგეობაში, მაგრამ ეს არ გულისხმობდა იმას, რომ მაგალითად თუნდაც ის მიზანი, რომ მუნიციპალიტეტში არსებული ყველა ბაღი შეგვეკეთებინა თანაც კაპიტალურად, ამას ეს გადაეწონა. თუმცა არის რაღაცა, მე ვიტყოდი უფრო ალბათ სიმბოლური, ასე ვთქვათ, ცვლილებები იმ კუთხით, რომ მაგალითად საკრებულოს თავმჯდომარეს და თვალსაჩინო გამგებელსაც აქვს თვეში 200 ლიტრით ნაკლები ლიმიტი აქვს უკვე, საუბარი ეხება იგივე სატელეფონო სასაუბრო დროსაც, თვალსაჩინო 5-5 ლარით ნაკლები დაურიცხეს ზოგადად მუნიციპალიტეტში მომუშავე პირებს. ანუ ამან რაღაცა დაახლოებით 11-15000-მდე შეღავათი მოგცა, მაგრამ იმ მასშტაბის, ეს თვითონ მუნიციპალიტეტის თავისებურებიდან გამომდინარე რა, ეს მუნიციპალიტეტის ბიუჯეტში პროცენტულად შეიძლება დიდი იყოს, მაგრამ ვიღაცისთვის 15000 ლარი შეიძლება იყოს ერთ კონკრეტული მანქანა და მეტი არაფერი, მაგრამ ეს მთლიანობაში ჩვენი მუნიციპალიტეტის მიერ ის გაღებული ხარჯია, რომლის დაბლა ჩამოსვლაც უბრალოდ არ შეიძლება იმისთვის, თუ გვინდა თვითმმართველობა ნორმალურად იფუნქციონირებს. იმიტომ რომ თვითმმართველობის ხელისუფალს, საკრებულოს წევრს თუ არ აქვს უფლებამოსილების განხორციელებისთვის ნორმალური თანხა იმისთვის, რომ საკრებულოს ხდომებს დაესროს, კომისიის ხდომებს დაესროს, ფრაქციის ხდომებს დაესროს, ხო? ის საკრებულოს წევრი უბრალოდ მას უბრალოდ ერქმევა და ფუნქციას ვერაფერს ვერ შეასრულებს. იგივეა მაგალითად თანამდებობის პირზე. მას, რომელსაც არ შეუძლია სხვაგან იმუშაოს, თუ ექნება მიზერული ხელფასი, მას უბრალოდ დაინტერესებაც არ ექნება საკრებულოს ორგანოებში და საკრებულოს ხდომაში მიიღოს აქტიური მონაწილეობა. იგივე არის გამგებელზეც და საკრებულოს თავმჯდომარეზეც და თუ არ არის ამისი მოტივაცია, რასაც როგორი, ასე ვთქვათ, ძალიან ზებუნებრივებიც არ უნდა იყოს, საფუძველს უქმნის მატერიალური კუთხეც, ამ კუთხით რომ რამდენად ხარ შენ მოტივირებული თვითმმართველობის გამოჯობესებისთვის და სწორი, ეფექტური, დროული გადაწყვეტილების მიღებისთვის, ამ ყველაფერს ეს ბაზას ქმნის. ამიტომ არის რაღაცა დონე, რომლის დაბლაც უბრალოდ ვერ ჩამოხვალ, თუ გინდა როგორც თვითმმართველობამ შენი ფუნქცია შეასრულო, და არის რაღაცა დონე, რომლის იქითაც უკვე ის არ არის ის თანხა, უფრო სხვა რაღაცა. ანუ ამ კუთხით მე ვფიქრობ, შეიძლება ითქვას, წინასწარ განჭრეტადი აღმოჩნდა საკრებულო, როდესაც სხვა სახის ბიუჯეტი მიიღო გამგებლის მიერ წარმოდგენილი და არა ის, რაც შეიძლება ძალიან ბევრმა სხვა მუნიციპალიტეტმა, რის გამოც
კამრების შემოჭერა მოხდათ. და ჩვენი გადაცემის ბოლოს ერთ კონკრეტულ პრობლემაზე მინდა კითხვა, ჩვენ ხშირად გვეკავშირდებიან მაყურებლები ხაშურის რაიონიდან და ბოლოს დაგვეკავშირდა ქალბატონი, თვარწვდების სოფელი გომი იყო ხაშურის რაიონის, რომელიც საუბრობდა და კითხვა ქონდა მას გაზიფიკაციასთან დაკავშირებით. სავარაუდო, თუ არის ცნობილი, როდის დამთავრდება ხაშურის რაიონში იმ სოფლების გაზიფიცირება, რომლებსაც ჯერჯერობით არ აქვთ გაზი? ზოგადად გაზიფიკაცია, წყალგაყვანილობა ესეთი თემა, რომელსაც სამწუხარო თვითმართველობა ვერანაირად ვერ გადაწყვეტს. ეს არის თემა, რომელიც ერთი მხრივ რეგულირდება თავად ამ კერძო კომპანიის გეგმით და მეორე მხრივ თვითმართველობის და ამ კომპანიის მართლობის ურთიერთობების ხარისხზეა დამოკიდებული. თუმცა მე, როგორც ვიცი, წელს მაქსიმალურად უნდა მოხდეს ხაშურის რაიონში, ზოგადად მე მარტო გომსარეხება ეს პრობლემა გაზიფიცირების, არის სხვა სოფლებიც წყლის პროგრამა, პრობლემა და გაზის პრობლემა, იდეა ასეთია, ქმედებებიც ასეთია და დაგეგმილი ღონისძიებებიც, რომ 2016 წლისთვის უკვე აღარ უნდა არსებობდეს. მადლობა გიხდით ჩვენთან მოგზაურობისთვის და წარმატებას გისურვებთ. მაყურებელ შევასწრებთ, რომ დღევანდელი თავისუფალი ტრიბუნა ეთმობოდა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას. ჩვენი სტუმარი იყო საქართველოს რესპუბლიკური პარტიის ხაშურის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარის მოადგილე და ხაშურის საკრებულოს ფრაქცია რესპუბლიკელების წევრი ლაშა მესხი. მე ხვალამდე გემშვიდობებით და მშვიდობიან საღამოს გისურვებთ ნახვამდის.